შეამსუბუქე მუხლები. ხო, ნახე ჩემი მეგობრების მიერ ჩაწერილი ვიდეოები რა, რომლებიც გამოეხმაურნენ მარიხუანის დეკრიმინალიზაციის თემას რა. და მივხვდი, რომ მეც უნდა ავდგარიყავი, მოსულიყავი აქ და მეც ჩამეწერა ესეთი ვიდეო. იმიტომ რომ ჩემთვის არის ძალიან მიუღებელი ის, რომ მარიხუანას მოხმარების გამო ადამიანებს სვავენ ციხეში. მეც მოვედი, რომ თქვა, რომ მარიხუანის გამო არ შეიძლება, რომ ადამიანი იჯდეს ციხეში. სიგარეტი არის წარწერა, ესეც წარწერა, რომ მოწევა კლავს. და ანუ სრულიად ლეგალურად შეგიძლია შეხვიდე მაღაზიაში და იყიდო სიგარეტი. და ნუ ამაზე ცუდს რას უნდა შვებოდეს მარიხუანა ვერ ხვდები. ანუ თუ სიგარეტის მოწევა კლავს, ანუ მარიხუანა ამაზე ცუდს რა შვება, ანუ სიკვდილზე ცუდი რა შეიძლება იყოს, ხო? და მარიხუანას მოხმარების გამო ადამიანებს 11 წლით ცვავენ ციხეში. ვინც თვლით, რომ მარიხუანა არ არის უკიდურესად მძიმე დანაშაული, გთხოვთ ყველა მობრძანდეთ 2 ივნის კანცელარიასთან. დაყვავდება ნუ.